ჩვენ დრამატული წრე მესხეთის სახელმწიფო თეატრთან არსებული ფუნქციონირებს სულ რაღაც ერთი წელიც არ არის. ჩვენ სათავეში რა თქმა უნდა ინიციატორი იყო ქალბატონ ილიასულაშვილი, რომელიც წლებია აი ემსახურება ამ საქმეს. მე ვარ ასე ვთქვათ თანაშემწე, რომელსაც ეხმარები ვთქვათ ბავშვების მომზადებაში. მანამდე მეტყველების სრული კურსი გადიან ბავშვები, მოძრაობას გადიან, პლასტიკას გადიან, სიმღერებს გადიან. ჩვენ გავაკეთეთ ერთი სპექტაკლი, ეს ციკნების სპექტაკლი. პირველი სპექტაკლის მერე, როდესაც ეს სპექტაკლი გამოვიდა, ქუჩაში მაჩერებს ხალხი და მეუბნება, რომ როდის იქნება მეორე ნაკადი, რომ მოვიყვანოთ ბავშვები, იმიტომ რომ რო დაინახეს შედეგი, რომ ეს არის უბრალოდ სიტყვები და დაინახეს შედეგი, ჩვენ უკვე სექტემბრიდან ველოდებით რამოდენიმე ჯგუფის გახსნას და რა ვიცი, ჩვენ მზადავართ, რომ ვიმუშაოთ. აი, როდესაც ბავშვი მოდის, ზოგიერთი ბავშვი არის, რომელსაც კომპლექსი აქვს. და აი ამ კომპლექს თეატრი და სცენას ისეთი მაგიური ძალა აქვს, რომ შინაგანა თავისუფლები ხდებიან, კომპლექსი ეხსნებათ და თქვენ წარმოიდგინეთ, ძალიან თავდაჯერებულები არიან, მეტყველების უნარი უნვითარდებათ, გადმოცემის უნარი უნვითარდებათ და ის ბავში, რომელიც თეატრში დადის, ის გაცილებით კარგად მოყვება ქართულის გაკვეთოს ყოველ შემთხვევაში ქართულზე. მერე უნვითარდებათ გემოვნება, იმიტომ რომ თეატრი ეს ხო სინთეზია მუსიკის, ცეკვის და ყოველმკრა ჩამოყალიბებული პიროვნებები გამოდიან თეატრიდან.